გამარჯობა მეგობრებო, მე თქვენ დღეს მე გაჩვენებთ რაღაცა ეს რუქევანში, რასაც ბევრი რატოღაც არ იყენებს არ ეს კარგია და ისეთ რაღაცებს, რაც საერთოდ არ არის საჭირო ბრუქჰეივენში და მართლა არ ვიცი რისთვის არის დამატებული. და მინდა იმითი დავიწყო იმ რაღაცეებით, რატომ არ იყენებენ მაგ რაღაცას. აი ეხლა გეტყვით ყველაფერს. პირველი მინდა დავიწყო რაღაცა მანქანებიდან. აი აქ რომ შედიხართ, აი აქ. გითითებთ ეხლა. აი აქ რომ შედიხართ, აი ეს რაღაცა კარგი მანქანები. მაგრამ რატომღაც მაგ მანქანებს არავინ არასდროს არ დგავდა და გაჩერებ. აი ეს პირველი მანქანა ეგეთი. შეხედეთ რანაირი უცნაური მანქანაა. სისწრაფეს ავაჩქარებ. ოი, შეხედეთ რანაირი მანქანაა საინტერესო. მაგას არავინ არა, ნუ არაფერს ანუ მაგაზე არ დადიან რატომღაც. შეხედეთ, ესეც რა მაგარი მანქანაა. თითქოს ძველი დროიდან, მაგრამ მაინც შეხედეთ არაფერი საინტერესო. ხო, ეცა, მომეჩვენა? აი, კაი, მომეჩვენა, ეს არ იქნება. ხო, მოკლედ, მართლა არ ვიცი ეს რატომ არავინ არ იყენებს. კიდევ აი ეგეთი უცნაური მანქანა, რომელიც ასევე ძალიან მაგარია. რატომღაც მე არსად არ მინახია, რომ მაინც ეს ვიღაცას გამოუყენებია, მაგრამ მაგარია ხალხო, რატომ არავინ არ იყენებს? და შემდეგი მანქანებიც დაახლოებით ეგეთი უცნაურებია, გაჩვენებთ მე ახლა. აი მაგალითად აი ეგეთი რაღაცა მანქანა, ეგეთი, უნდა დაელოდო სადა დრო დამთავრდება. აი მაგალითად კიდევ აი ეგეთი კარგი მანქანა. მაგალითად კიდევ აი ეგეთი უცნაური. კიდევ არა, მგონი მაგას იყენებენ დამინახავს, ხო. კარგი, მაგას კი იყენებენ, მაგრამ შემდეგ ეს მართლა არ იყენებდნენ, მე მახსოვს. აი კიდევ აი ეგეთი მანქანაა უცნაური. აი კიდევ, მოკლედ მაგარი მანქანებია. აი შეხედეთ, ეს არის ეს რისია, არც კი. აი ეგეთი ფარები აქვს და ხმაც შეუძლია გავაცილო. არ ვიცი ეს რა არის. ანუ კარგი სასაცილო მანქანაა. კიდევ აი ეგეთი რაღაცა პიკაპისავითაა რაღაცა. პიკაპისავით რატომ ეს პიკაპია ზუსტადაც. აი ეგეთი აი ძველებური მანქანა. კიდევ მაგალითად აი ეგეთი ცოტა ეგეთი გრძელი მანქანა, ესეც მგონი ძველებურია და კიდევ დანარჩენები, მაგრამ ეს უკვე რაღაცა აი რაღაცა პაკით მანქანების და ვიპით და მაგიტომ უკვე ვეღარ გაჩვენებთ მაგას. აი ეგრე რაღაცნაირად, ხო და მე მართლა არ ვიცი რატო მაგას აი არავინ არ იყენებს პრაქტიკულად. ხო, ეგრე რაღაცნაირად. აი მე მაგალითად არ მინახია რომ ვიღაცას გამოეყენებინა და თუ მაინც იყენებენ და თუ მე ვცდები ეხლა მაგ ყველაფერში, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში, არ მოგერიდოთ. კიდევ რა არის აქ კარგი, მაგრამ არავინ თითქმის არ აკეთებს. კიდევ რა არის საჭირო? არა, მგონი უკვე საჭირო უკვე აღარაფერი აღარ არის და მაგიტო არ ვიცი რა ხდება. საერთოდ რატომ არ შემიძლია ამატა ის გახსნა? კარგი, მერე დავუბრუნდები მაგ თემას. და ეხლა კიდევ სხვა რაღაცაზე გადავალ, რაღაცა ისეთ რაღაცებს, რაც საერთოდ არ არის საჭირო ჩემი აზრით. მე ეხლა ვილაპარაკებ რაღაცა გეიმ პასებზე. მაგ ბევრი გეიმ პასი ანუ გჭირდება. მაგრამ მაგალითად, მე იცით რას ვერ ვგებ მეგობრებო? რისთვის არის საჭირო ფეისების გეიმ პასი? და კიდევ on Day by Fire. ხო შეგიძლია პირდაპირ disaster pack-ი იყიდო და. იქაც არის ფლაიერი და რატო უნდა დახარჯო რობუქსები მაგაში, მე მაგალითად არ მესმის. და სახეები აი მართლა არ გჭირდება ჩემი აზრით, ეს შენ რამდენ სახეს ავატებს და მაგალითად ერთი სახე რო გინდა მოძებნო, შენ რამდენი რაღაცა უნდა სახე უნდა რა ქვია იმას იპოვო აქ ვაიმე. კიდევ არის Music Untold-ი. მართლა არ ვიცი რისთვის არის ეს Game Pass-ი საჭირო. ხომ არის უკვე უფასოდ ორი ისა მუსიკა, ოთხი მუსიკა. აი ახალ აპდეიტზე უკვე რვა ცალია, მაგრამ ზოგადად ეგრე კარგი რაოდენობის მუსიკაა და ძალიან ბევრ იმას ავატებს ეს Game Pass-ი და ერთი რაც სიმღერა რომ მაინც იპოვო, იმდენი უნდა გააკეთო, ვაიმე, მაგრამ კიდევ კაი ასაკრეფი არის აქ მაინც. კარგი, ნუ მოკლედ ჩემი აზრით ეს Game Pass-ი არაფრისთვის არ არის საჭირო. აი ეგრე რაღაცა ნახავ, ეგ კიდევ ერთი Game Pass-ი არაფერში არ არის საჭირო. ვნახოთ აბა. ჩემი აზრით კიდევ საჭირო არ არის Penthouse-ზე ისა Game Pass-ი, იმიტომ რომ ნუ ზოგადად ხალხი არც კი იყენებს Penthouse-ს, ანუ ბინას და საერთოდ თითქმის არაფერს არ გაძლევს და მაგიტომ და კიდევ ძალიან დიდი ხანი არ გაუნახლებიათ და ახალ ბინებს ძალიან დიდ ხანს არ ამატებენ და ჩემი აზრით აი ეს Penthouse-ი უბრალოდ არ გჭირდება. ხო. აი ეგ რაღაცნაირად. და კიდევ აი მე ერთ რაღაცას ვერ ვიგებ. ამდენი ფეისი რატომ არის ავატარში? აი იმას მე მართლა ვერ ვიგებ, აი მართლა აი გაჩერდებ. რატომაც აქ ვერ შევდივარ და ცოტა მერე დაგიბრუნდებით მეგობრებო, გავარკვიო რა ხდება. ნუ მოკლედ მეგობრებო, მოვაგვარე ეს სახლი და გაჩვენებთ ახლა ყველაფერს. აი ესე იგი აქ ხომ არის სახეები და ვერ ვიგებ აი მართლა აი ამდენი სახე რისთვის არის საჭირო? ძალიან ბევრი მოთამაშე ისა მაქედან არ იყენებს 98% სახეებს და მართლა ვერ ვიგებ ეს რისთვისაა საჭირო ამდენი სახე, აი მართლა ვერ ვიგებ რა. და საერთოდ აი მაგ სახეების Game Pass-ში ჩემი აზრით ესეც კი არ იყო საჭირო ამდენი სახე. ვაიმე. აი შენ რამდენი სახეა? და ერთი რაღაცა სახე რომ იპოვო შენ რაც გინდა ისე შორს უნდა წახვიდე და ისეთი ყურადღებიანი უნდა იყო, არ წარმოგიდგენია უბრალოდ, ვაიმე. კი და მე ვერ ვიგებ, ვაიმე რა დავესვი, რა სახე და დავესვი. და კიდევ მე აი მართლა არ მესმის რისთვის არის საჭირო აი ეგ რაღაცეები ავატარში. აი ეგენი რისთვის არის საჭირო მართლა ვერ ვიგებ. და რაღაცეები VIP ფასზეა, აი უყურე ერთი მაგარი. ჩემი აზრით ეს არ არის არაფერში საჭირო. კიდევ ჩემი არ არის საჭირო ეგ რაღაცეები, აი რისთვის არის დღემდე ვერ გავარკვიე. აი ჩემი აზრით მართლა არ გვჭირდება ეგეთი რაღაცეები. ხო, აი ეგ რაღაცნაირად. აი მე რას გადამეკიდა ეს გოგო, რას მსვავს იქით აქეთ ყველგან. კიდევ რა არის ზოგადად აქ გამოუსადეგარი. აბა დავფიქრდე ცოტა მეგობრებო. ეხლა იცი რაზე ვნახოთ, ანუ რაც კარგია, მაგრამ რატომღაც არავინ არ იყენებს მაგას. მე ეხლა ვამბობ პროფესიებზე. შეხედეთ, რამდენი საინტერესო პროფესია გვაქვს აქა, მაგრამ რატომღაც არავინ თითქმის პროფესიად, ანუ არავინ არ მუშაობს რა. აი მე მაგალითად მარტო რამდენიმე სერვერი მინახავს, ვინც მუშაობდა რამე პროფესიად მაინც და მართლა ვერ ვიგებ რატომ არ უყვართ ეს პროფესიები. ისეთი სახალისოა ესა. მე მაგალითად ორი ვიდეო მქონდა, სადაც ყველა პროფესია გამოვცადე ქალაქ ბრუქჰევენში და როგორც მივხვდი თქვენ ეგ ვიდეოები მოგეწონათ და გავაგრძელებ კიდეც მას.. და აი მართლა არ ვიცი, აი ეხლა ვეგიჩვენებთ, რომ არავინ არ მუშაობს, ტელეფონს ვიღებ და დარეკვა მინდა, მაგრამ არავინ არ მუშაობს. შეხედეთ, არც პოლიციელი არ არის, არც სახანძრო, არც ჰოსპიტალი. თუ და არც ეგ ვიღაცა. ნუ დანარჩენები არ არის ისეთი ისა ნუ რაც საჭიროა. ყოველ საჭიროა ის პოლიციელი, ისა ექიმი, ისა სახანძრო და ეს სვათი ვიღაცა, ზუსტად არ ვიცი ეს რას ნიშნავს. აი არავინ არ მუშაობს რა პრაქტიკულად არც ერთ სერვერზე. აი ეგ რაღაცნაირად რა. მაგრამ მე ეხლა რა სად ვაჭერ? ეხლა ავირჩევ პროფესია იუთუბერს. მე ხომ იუთუბერი ვარ. აი ეგრე რაღაცნაირად. კიდევ რა არის აქა? მაგალითად ისეთი რაც არა საერთოდ არ არის საჭირო. რა არის საინტერესო აქ კიდევ? მგონი დარჩე მეგობრებო, უბრალოდ აქ არაფერია გამოუსადეგარი. მე უბრალოდ ეგრე მგონია. და მე ეხლა ვიდეოს დავამთავრებ, არ დაგამიჯეთ ლაიკების დასვლა და ჩემი არხის გამოწერა. ყველას ნახვამდის.